ჩაიფიქრე სურვილი დადილამდე ნუიტყვი მალე აგისრულდება თუ შეინახე დუმილი იმიტომ რომ ქრისტეს შობის ღამედგე ჩვენ მასწავლებლმა დაგვავალა, რომ ეპიზოდები დაწერა მასწავლებელმა დაფასა და ჩვენ შეხვდა მე ლიკას და თეკლეს შეხვდა, რომ ბუები იყურებოდნენ ცისკენ უნდა დაგვეხატა და ჩვენ დავხატეთ სამივე ერთად. მასწავლებელმა დაგვავალა, რომ ჩვენ ჯგუფებად დავეხატა და მე გააცოცხლებდა, ამიტომ მე და ემილი ჩალიგავამ დავხატეთ ბიჭი, რომელიც მუხის ფუღუროს ქვეშ იდგა და ტიროდა. ჩვენ გავაკეთეთ გუნდურად ერთი ბუების ამბავი და ესენი ყველამ ჯგუფურად დავეყავით და ყველამ ესე მხიარულად გავაკეთეთ რაღაცები. ემილიმ გავაკეთეთ კეთილი ბებერი ბუების როცა მოწყენილი ბუები იყვნენ და ძალიან მიხარისეთ. თქვენ მასწავლებელმა რომ განახათ გაცოცხლებული ბუები, ეგრევე ყველაფერი ჩვენი ნამუშევარი იყო და მასწავლებელმა უფრო გაალამაზა ჩვენი ფოტოები, თორე ცოტათი ხო გავაცოცხლეთ ბუები. მე და ნიკამდე დავხატეთ ორი მოწყენილი ბუ, რომელიც ერთმანეთს უყურებდნენ. მე ძალიან მიხარისე, ძალიან მომწონა ეს პროცესი. როცა გვაჩვენა გაცოცხლებული ნახატები, ძალიან მოგვეწონა ჩვენი ნამუშევრები და თან გვიხარია, რომ ამ კონკურსში მონაწილეობ. ჩვენ გუნდურად დავხატეთ. ეს ნამუშევარი ძალიან მომეწონა. მე და ლაშა გიორგიმ დავხატეთ ბიჭუნა. მე აკაკის ნამუშევარი შევაფერადე. მიხარია, რომ ასეთი ჭკვიანი მასწავლებელი ყავს. ჩვენ მასწავლებელმა დაგვავალა, რომ მოწყენილი ბუები, რომელიც ცაში იყურებოდნენ და მე და გაბრიელი ერთად გუნდურად დავხატეთ. კიდე ძალიან მიხარისა და ჩვენ ძალიან მოგვეწონა. მე გავაფერადე. ანდრე კიდე ხატავდა. მე დავხატე ცალფიანი კაცი და ძაღლები. მე და ვიკამ დავხატეთ ბავშვი, რომელიც მოკუნტულია და ზინავს. მე ანდრიას ართმანამ და ლილემ კეთილი ბუები დავხატე და ყველაზე მეტად მოგვეწონა რომ ხატავდი და რომ ვაფერადებდი. მე და ჩვენ კაცლები ძალიან კარგად ვიხალისეთ და ყველას გამოდა ლამაზი ნახატი. გამიხარდა რომ მასწავლებელმა გააცოცხლა ჩვენი ნამუშევრები. მიყვარს ჩვენი მასწავლებელი, რადგან ყოველთვის სახალისო რაღაცებს გვაკეთებინებს, აქტივობებს და ძალიან მოგწონს. მამა მას გვიყვარხართ ძალიან. ძალიან დიდი მადლობა რომ ხარში დავიდექით. მე მაგალითად ყველასი ნახატი ძალიან მომეწონა. ბავშვები ძალიან გახარებულები იყვნენ გაცოცხლებული ნახატებით.